ხელისუფლების ხელშეწყობით არამხოლოდ ჩინური ქალაქი შენდება თბილისის ზღვაზე, არამედ ჩინელები ქართველ მუშა მოსამსახურეებს ამყოფებენ მონურ მდგომარეობაში, არ უხდიან დროულად ანაზღაურებას, ათავისუფლებენ უმიზეზოდ, არ უდებენ შრომით კონტრაქტებს და ყავთ არაადამიანურ მონურ პირობებში. მიმართავთ ჩინეთის ელს, რადგანაც ისინი წარმოადგენენ ჩინეთის სახელმწიფო კომპანიებს, კეთილი ინებონ, დროულად ჩაერიონ მათ საქმიანობაში და აკვეთონ ის უკანონო ქმედებები, რომლებსაც ისინი ახორციელებენ ქართველი მუშა მოსამსახურეების მიმართ. არ შეიძლება ჩინელები ბატონებად გვექცნენ ჩვენ სამშობლოში ქართველებს. ამიტომ ეს დროულადაა აღსაკვეთი და აი ამის გამო აი ეს აქცია მუშა მოსამსახურეების მონაწილეობით ტარდება ჩინეთის საელჩოს წინ. ჩვენ არ ვმუშაობთ ამ კომპანიაში 4 თვის განმავლობაში. ჩვენ მოვითხოვეთ ხელფასს ამ მონაწილეს, რაზეც მაგათმა კატეგორიული ორი კანონის ხაზოს. ჩვენი მოთხოვნა არის კანონიერად და მარტო კანონის ფარგლებში მოვითხოვოთ ჩვენი უფლებების დაცვა. ხელშეკრულებას არ გვიგებდნენ განზრახ.